Пиротехники დაშავებულები თბილისში ახალი წლის დღეებში უსაფრთხოების ნორმების დაუცველობის შედეგად დედაქალაქში 54 მოქალაქე დაშავდა. დაზიანებები მიღებული როგორც ზრდასრულებს, ასევე პატარებსაც აქვთ. ნაწილი გაწერილია სახლში, თუმცა ზოგი მათგანი კლინიკაში რჩება, სადაც მათ მკურნალობა უტარდებათ. იქ შემთხვევებში მოხდა თითების ამპუტაცია, ერთ-ერთმა პაციენტმა ხელი დაკარგა. მიმართვიანობა იყო ალკოჰოლური ინტოქსიკაციის შემთხვევების შედეგადაც. Пиротехники მოთავსებული არიან ამ ეტაპზე 8 პაციენტი. Руавос ჩაუტარდა ოპერაცია, იმყოფებიან სტაციონარულ მკურნალობის ქვეშ, აქ არის თითების სახის დამწრობები არის, აქ არის მტევნის ამპუტაციაც დაგვჭირდა ერთ პაციენტზე, იმიტომ რომ იმდენად მაღალ ენერგეტიკული ტრავმა არის, რომ აქ ლაპარაკი ჩვენ მაქსიმალურად ვცდებთ, რომ შეიძლება კიდური შევინარჩუნოთ. რაც შეეხება ალკოჰოლური ტრავმის ქვეშ, დაახლოებით არის 6 პაციენტი,